Амуцана შესრულებულია. Ლარსის შემდეგ საქართველოს ხელისუფლება გზის ახალი მონაკვეთების გაფართოვებას იწყებს. Შედეგად რუსები მარტივად დაუბრკოლებლად და რიგებში ლოდინის გარეშე შეძლებენ ჩვენს ქვეყანაში უკონტროლოდ ჩემოსვლას. Დამაკავშირებელ გზაზე ტვირთბრუნვის გაზრდა. Კიდევ ერთი ბენეფიტია, რომელსაც რუსები მიიღებენ. Სტუმრები ოკუპანტის სახელმწიფოდან პროცესით კმაყოფილებას ვერ მალავენ. 39-ზოლიანი მაგისტრალი, აქედან 15 ტვირთბრუნვისთვის განკუთვნილი, იმ რუსებისთვის, რომელიც მსოფლიომ სანქციების დახმარებით დასაჯა, დიდი შვება. Да, идиот, да. Кигза რუსეთის მხარეს ნამდვილად კეთდება. Დარწმუნებული ვარ, რომ ეს გაამარტივებს მიმოსვლას საქართველოსთან. 15 წუთში გადმოკვეთ ეს საზღვარი. ვიცი, რომ შანშან დიდი საცობი იყო. სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. მრავალზოლიანი მაგისტრალი შენდება. По-моему, не очень долго сейчас. Сакмаут страфат гадмолахе сазгвари. Проблема ар шевкния. Вици ром русетис мхарес гзакетдеба 39 золиани. Ар вици, маграм рамденიმე золи უკვე არსებობს. Ну, там что-то. Дитхан злодини агар гвицевс. Мартиват гадмоведи да ахлац мартиват гадауквэтау сазгварс. Русетан дамакавширебели гза картули оцнабис гадацкватилебит фартовдеба. Тендери უკვე გამოცხადებულია. Документში ვკითხულობთ, რომ იგეგმება თბილისი ნატახტრის მონაკვეთზე 4-ზოლიანი მაგისტრალის მშენებლობა. Განსაზღვრულია გზის კეთილმოწყობისთვის 12 მილიონი ლარი. Საავტომობილო გზების დეპარტამენტი წერილობით განცხადებაში ირწმუნება, რომ გამოცხადებული ტენდერი რუსეთთან დამაკავშირებელ გზას არ ეხება. Მაგრამ იმავე ტენდერის დოკუმენტაციაში ვკითხულობთ, რომ მაგისტრალი საერთაშორისო მნიშვნელობის მცხეთა სტეფან წმინდა ლარსის საავტომობილო გზას უერთდება. Ანუ უარყოფის მიუხედავად გამოდის, რომ ეს გზაც რუსეთამდე მიდის. Მარტივი გადაადგილებისთვის განსაზღვრული კომფორტი თუ ახალი გზა სანქციების გვერდისავლისთვის. Რა მოტივით იგეგმება მაგისტრალის მშენებლობა? Თავარი კითხვა ეს არის. Ეში რამდენიმე მანქანა აქვს. Он сул ახალი აი, ლანდკრუიზერები, ახალი ლექსუსები. ცენტრიდან გამოყენებული. Კითხვა კი რეალურია. ლარსზე გვიყვებიან, რომ ბევრჯერ შეუნიშნავთ ახალი ავტომობილები, ცენტრიდან გამოყვანილები, როგორ გადახავთ ევაკუატორის საშუალებით საზღვარს მიღმა და როგორ მიაქვთ შეძენილი ნივთები იმ რუსეთში, რომელიც მსოფლიოს იზოლაციაში ჰყავს. საერთაშორისო სანქციების ფონზე, რომელიც რუსეთს ეკისრება, ლარს პუტინისთვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. Шули номеры битахчорули эвакуатор да шули номеры тахчорули да რომლებსაც ალბათ უდაბი შეუძლიათ ეხლა რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობებისთვის საჭირო გზის მოდერნიზება ზუსტად რუსეთის ინტერესშია. Ამას ეს მონაყოლიც ცხადყოფს და თვითმხილველებიც ადასტურებენ, რომლებიც ყოველდღიურად ხედავენ საქართველოში ناقედი ძვირადღირებული ნივთებით დატვირთული რუსულ ნომრიანი მძიმე ტექნიკა, როგორ ტოვებს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიას. Ამას ემატება ისიც, რომ მაგისტრალის გაფართოვება ამუშავებას წინ უძღოდა შეხვედრა რუსეთისა და სომხეთის პრემიერ-მინისტრების. Იქ კრემლის სპიკერებმა პირდაპირ თქვეს, რომ ლარსი კეთილმოეწყობოდა, რადგან რუსეთის სტრატეგიული მონაკვეთი იყო. ასეც მოხდა. Ეს ძალიან კარგი ამბავია. Ცოტა არ მჯერა კიდეც, რომ ზემო ლარსი არ იქნება საცობი. მე ხო საჯაროდ გეუბნებით ამას. გუშინ გენადი დავიდოვიჩთან გავიარე ეს ამბავი და მითხრა, რომ იქ ბიჭები აქტიურად მუშაობენ. ბოდიშით, რეკონსტრუქციის შემდეგ, ანუ 22 ივნისის შემდეგ, როგორი იქნება გამტარუნარიანობა? იქნება 39 სამანქანო ხაზი. აქედან, რაც ყველაზე მთავარია, 15 იქნება სატვირთოებისთვის. ტვირთებზე. შესაბამისად, ეხლა უნდა შევძლოთ 1200-დან 1500-მდე მძიმე სატვირთოს გატარება დღეში. Моглет мартиват რომ გითხრათ. დღეს რუსეთისთვის ზემო ლარსი მიუხედავად რემონტისა და ნაკლები გამტარუნარიანობისა, არის ყველაზე მნიშვნელოვანი საბაჟო მთელს ტერიტორიაზე. Кремли კმაყოფილია. Партნიორები კი საქართველოს იმედგაცრუებას ვერ მალავენ. რუსეთისგან დისტანცირებული მსოფლიოსთვის შემაშფოთებელია, რომ ჩვენი ქვეყანა ოკუპანტების გვერდით დგომას განაგრძობს. ევროკავშირის ელჩი საქართველოს ახსენებს, რატომ არის ახლა მნიშვნელოვანი რუსეთზე ზეწოლა და არა პირიქით, მისი დახმარება.
We have seen over and over again. Ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ ევროკავშირის პოზიცია რუსეთთან კონტაქტებთან და რეისების განახლებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ტურისტებს რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებული გაუმართლებელი აგრესიის შემდეგ, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ შეგვეზღუდა კონტაქტები რუსეთის მოქალაქეებთან. ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ერთადერთი გზა ამ შეჩერებისა არის რუსეთზე ზეწოლის განხორციელება. რუსეთმა მძიმე ფასი უნდა გადაიხადოს ამ აგრესიისთვის და სწორედ ამიტომ დავაწყო ეს სანქციები. Сорет амитом არის უფრო რთული რუსებისთვის ევროპაში ჩასვლა. ჩვენი მედი გვაქვს, რომ ყველა ქვეყანა, განსაკუთრებით კი ჩვენი თანამოაზრეები და ისინი, ვინც ევროკავშირში გაწევრიანებისთვის იხწვიან, ამავე მიდგომას გამოიყენებენ. ოპოზიციისთვის კონტრასტი და შეუთავსებლობა აშკარა. რას აკეთებს დღეს მსოფლიო და რას საქართველო? ქართული ოცნების რუსეთისადმი მსახურება აი ამ პარადოქსში ჩანს ძალიან ნათლად, როდესაც მთელი ცივილიზებული სამყარო, აბსოლუტურად ყველა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, უკეტავს საზღვრებს რუსეთის ფედერაციას, ყველანაირ მიმოსვლას წყვეტს მათთან, აღარ ვაჭრობს რუსეთის ფედერაციასთან. ამის პარალელურად საქართველო აბსოლუტურად ყველა სოფელის გავლით მთიან საქართველოში რაღაცა გზებს აშენებს რუსეთის მიმართულებით. ეს იქნება გზა ხადასხეობაში, თუ ეს არის გაფართოება იმ საქართველოს სამხედრო გზის ეგრეთ წოდებული აი ლარსამდე რაც მიდის, ეს ყველა ფერი ემსახურება კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთადერთი რუსეთის და პუტინის ხელისუფლების ინტერესებს. რუსეთის ფედერაციამ რომ აუაროს დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებს, ამისთვის იყენებს სწორედაც აი ამ ჩვენს სატრანსპორტო დერეფანს. სწორედ ამის გამო არის განადგურებული საავტომობილო გზა გუდაური კობის მონაკვეთზე. საქართველო რუსეთისთვის დახმარებას განაგრძობს. კომუნიკაციის შეწყვეტის ნაცვლად არის პირდაპირი ფრენები, უვიზო მიმოსვლა, გაფართოებული მაგისტრალები მეტი კომფორტისთვის. ოცნებამ საქართველო კრემლის მაშველ დერეფნად აქცია.